Asa citana ostanetat. Მოგესალმებით, დღემშვიდობისა, 14 საათი 21 წუთი გახლავთ რადიო მედიის დღის არქის ფორმატში განმარტოთ მუშაობას. სტუდიაში ჩვენ მასპინძლობთ საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა აკადემიის ვიცე-პრეზიდენტს, ანალიტიკოს ბატონ ალექსანდრე თვალჭერელიძეს. გამარჯობა. გამარჯობა. სტუმრობისთვის. და ჩვენ სტუმართან ერთად ვეცდებით რა შეიძლება მსხვილ ფორმატში შევხედოთ ჩვენს ირგვლივ მიმდინარე გლობალურ პროცესებს და გავაანალიზოთ ჩვენი რეალობა ამ ყველაფრის შესაბამისად. ალბათ ლოგიკური და სწორი იქნება ჩვენ გამოვეხმაუროთ პრემიერის ვიზიტს დიდი კედლის მიღმა არსებულ იმ ქვეყანაში, რომელსაც საკმაოდ დიდი შესაძლებლობები გააჩნია თანამედროვე მსოფლიოში და რომლის ისტორიული სავაჭრო გზების განმეორებას თუ საკუთარ ქვეყნებზე გატარებას არაერთი სახელმწიფო ფილოსოფიის ხოლმე. ჩვენ ვართ ის ქვეყანა, რომელსაც ოდითგანვე სატრანზიტო შესაძლებლობა გააჩნდა და ეს ის ბერკეტი და მექანიზმი ალბათ, რომელიც სრულად უნდა გამოვიყენოთ. დღეს, როდესაც უკრაინაში მიმდინარე სამხედრო მოქმედებების გამო სატრანზიტო მიმართულებებმა სახე, ფერი და მიმართულებები იცვალეს, რამდენად შეიძლება უფრო ამ მიმართულებით, სატრანზიტო მიმართულებით უფრო მკვეთრ შედეგებზე გავიდეთ იგივე ჩინეთთან მიმართებაში და ზოგადად რამდენად შეგვიძლია მოახერხოთ ის, რომ ამ ქვეყნის მეტი ჩართულობა იყოს ჩვენს რეგიონში, რათა სხვადასხვა დიდი მოთამაშეების ჩართულობამ მეტი ბალანსი გამოიწვიოს და ჩვენი უსაფრთხოების ელემენტები გაამყაროს. Თქვენ ისეთი კითხვა დავისით, რომელზეც შეიძლება თქვათ საერთაშორისო უსაფრთხოებაში და პოლიტიკაში სამი დისერტაცია დაეწეროს. მოკლედ გიპასუხებ, მაგრამ უპირველეს ყოვლისა უნდა გვესმოდეს ჩვენ ჩინეთის ამჟამინდელი პოლიტიკის დიდი ძირითადი მიმართულება. როგორც კი დაიწყო ომი უკრაინაში, ჩინეთი მაშინვე მიხვდა, რომ რუსეთი გადაიქცევა სანაგვეთ, პარიად სოფლიო პოლიტიკას და განიზრახა მისი ადგილის დაკავება. პოლიტიკურად შეიძლება ადვილი იყო, მაგრამ ინფრასტრუქტურულად არა, ეკონომიკურად ძალიან რთული იყო მრავალი მიზეზის გამო და ეს მიზეზი გახლავთ ზუსტად თქვათ ნავთობისა და გაზის ტრანსპორტირების ინფრასტრუქტურა. მიუხედავად იმისა, რომ ჰონგ-კონგი, რომელიც ფორმალურად ახლა ჩინეთს ეკუთვნის, ყველაზე დიდი სანავთობო პორტია მსოფლიოში, ჩინეთს აი ამ ტრანსაქციებზე, ამ ნაკადებზე გავლენა პრაქტიკულად არ აქვს. აი ამის გაკეთება უნდა ჩინეს. ამიტომ ის დრამატულად ცვლის ახლა თავის შინაგან ეკონომიკურ და რაც მთავარია სანედლეულო ინფრასტრუქტურას. Ამ თვალსაზრისით ჩინეთს რუსეთი პრაქტიკულად კუთხეში ყავს მომწყვდეული, ვინაიდან ჩინეთი პრაქტიკულად ერთადერთი ბაზარი დარჩა რუსეთისთვის ნავთობისა, ნუ ენერგომატარებლების გასაღებისა თუ მხარდაჭერის, მაგრამ რუსეთს ძალიან კარგად ამ თვალსაზრისით ანაცვლებს ყაზახეთი. მოგესალმება, ყაზახეთს აქვს სამი მსოფლიო მნიშვნელობის ნავთობგაზის ველი, ნუ ყაჩაღანის ოფშორული და თენგიზის და ასე შემდეგ, და მისი რესურსი როგორც გაზის, ასევე ნავთობის, რაც მთავარია ნავთობის, აბსებით საკვარისია ჩინური ბაზრისთვის. გარდა ამისა, ჩინეთი ეძებს გზებს როგორც ოფშორულ წყლებში გასვლის გზებს და ეს არ არის ჩინაც მოგესება აქვთ ოფშორული წყლები, მაგრამ ის შორელო აღმოსავლეთშია ძალიან რთული მარშრუტის გზებია, რომელიც ნუ ტაიფუნებით და სხვადასხვა ქარიშხალებით არის გართულებული. ამიტომ ის ეძებს გასვლას ხმელთაშუა ზღვაზე და ამ თვალსაზრისით ზუსტად რუსეთის აცილებით ეს მარშრუტი ყაზახეთის გავლით, თქვათ აზერბაიჯანისგან საქართველოს გავლით და შემდეგ თურქეთიდან ხმელთაშუა ზღვაში ჩინეთისთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. აი ეს რა ჭირდება ჩინეთ საქართველოდან, საქართველოს რა ჭირდება ჩინეთიდან, ჩვენთვის მეტად გაუგებარია. ჩინეთს ისედაც აქვს პრაქტიკულად დაპყრობილი საქართველოს
სამშენებლო ძირითადი პროექტები, გულისხმობა კინიგზის პროექტებს, აი ა ტრასას, რომელიც შენდება, რომელიც 90-მდე გვირაბს ასე შემდეგ, მინახია ეს გვირაბები, მინახია როგორ მუშაობენ ჩინელები და ვთვლი რომ მათ საქმიანობას უკაცრესი სახელმწიფო ზედამხედველობა ჭირდება. Ai să rați și mizlea, cu aserom. Ai am tu asadis, mi-aram gonia, rom dramatul la cei țvalos, vitareba, dramatul la tangaizar dosar, șemțir de stuat, tvirt brunva, da, sagare o vaciroba, ubralot, nu ai im, partneroba, să numeriți istoriul la tcoda cine, tanda e să partneroba modis, cerchi de otcoda tertmed țridan, ce unde au arcuit strategiul lui partneroba, scoa, care pe le-a răsit cu obista bașie. Gasa Gebia. Mașin ცოტა გავცდეთ ჩინეთს და მისთვის აი როგორც ნედლეულების მნიშვნელოვანი სივრცე ალტერნატივად ახსენეთ აზიაში განთავსებული ქვეყნები, პოსტსაბჭოური ქვეყნები, სადაც კომუნისტური ეპოქიდან მოყოლებული რუსეთი მიზან მიმართულად ახორციელებდა თავისი გავლენების გამყარებას, ხო, თუნდაც სტალინის მხრიდან იმორი ქვეყნის ისე დაყოფა კმარა, რომ დამოუკიდებლობა მათ ბოლომდე გაუჭირდათ და სხვადასხვა გეოგრაფიული ასპექტიც კი ასე მოხაზა. გულისხმობ იმ წყალსაცავს და წყალზე ხელმისაწვდომობას და ასე შემდეგ. მაგრამ რამდენად ხერ ხდება, რამდენად არის ის პროცესი, რომ უკრაინაში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებების ფონზე რუსეთის პოზიციები ისე მკვეთრად სუსტდება ამ სახელმწიფოებს, რომლებიც რუსეთსა და ჩინეთს შუამდებარეობენ, უხეშად რომ თქვა, და რომლებსაც საოცარი რესურსები გააჩნიათ, რამდენად სუსტდება იქ რუსეთის გავლენები ისე, რომ ჩინეთი მაქსიმალურად შეძლებს ფეხის მოკიდებას. გასაგები ალბათ ამ ასპექტს გარკვეულწილად უკავშირდებოდა ის რამდენიმე დღეში მოგვარებული პოლიტიკური სამოქალაქო არეულობა, რასაც ადგილი ჰქონდა ერთ-ერთ ამ სახელმწიფოს დედაქალაქში უკრაინაში პროცესების დაწყებამდე. Დიახ, ძალიან კაი კითხვა. ახლა უნდა მე კარგად ვიცი ეს შუა აზიის ქვეყნები, მე ვჯერ ყოფილა, მიმუშავია კიდევაც და უნდა გესმოდოთ, რომ ეს არის ძალიან ეკლექტიკური, წინააღმდეგობრივი და რთული კონგლომერატი, რომელიც შედგება აბსოლუტურად სხვადასხვა მენტალიტეტის და სხვადასხვა განვითარების დონეზე მდგარი ქვეყნებისაგან. აქ გვაქვს ჩვენ ორი ლიდერი, ეს არის ყაზახეთი და ეს არის უზბეკეთი. ანუ ავტოკრატული ქვეყნებია, მაგრამ კარგად მართვადი, სადაც არის სამოქალაქო მშვიდობა და ასე შემდეგ. ის პატარა გამონახტომი, რომელიც თქვენ ილაპარაკეთ, ხო, რუსეთმა თქვათ ორ დღეში შეიყვანა თავისი ჯარი, მაგრამ მადლობის მაგივრად მერე მიიღო მტკისე უარი უკრაინაში მიმდინარე პროცესების ფონზე რუსეთის მხრიდან. Nu da gavițcnebat, rom uzbekeca da turkmenet choris, turkmenetsa da tajikets choris, ukra tajikets da turkmenet choris da qirgizets choris ari zalia rtuli tsinaagmdegobebi. Da kholo ekonomika sam kveqnebisa, nu turkmenul gaz tu ar chavslit, romes tlian rusetzea gadajaçuli, ara es ori kveqana tsarmartavs. Da es ori kveqana aris სამხრეთ კორეისკენ მიმართული და ჩინეთისკენ მიმართული, ვინაიდან ეს ორი ქვეყანა ნედლეულის ძირითადი მომხმარებელია ახლა მსოფლიოში. სამჯერ უსწრებს თუ ოთხჯერ ამერიკის შეერთებულ შტატებს ჩინეთი და ამ ქვეყნებს ნედლეულის გარდა შემოთავაზება საერთაშორისო ვაჭრობაში პრაქტიკულად არ გააჩნიათ. არა, ნუ მოგეხსენებათ, უზბეკეთი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ოქროს მწარმოებელი მსოფლიოში. Muruntaus, Maharo, ყველაზე დიდი ოქროს მაღაროა მსოფლიოში, ხოლო ყაზახეთი
გარდა ნავთობისა, უზარმაზარ რესურსულ ბაზას ფლობს, ეს არის სპილენძი, ეს არის ტყვია, თუთია და რაც თავარია ურანი. დღეს დღეისობით ყაზახეთი არის მსოფლიოში ყველაზე დიდი ურანის მწარმოებელი. Და რაც მთავარია, ეს ინფრასტრუქტურა მთლიანად დასავლეთისკენ არის მიმართული. Sulorat ori sa ertobrivi sa tarmu shekhmini sadats ruseti Rosatom-mashi monatsiliobs da is Rosatom-mashi ar aris majoritaruli aktsioneri. Franguli, kanaduri, australiuri da amerikuli kompaniebi ak tamashoben ziritad roles. Ასე რომ ყაზახეთი თავიდანვე მიმართული არის დასავლეთით, სხვანაირად მას არ შეუძლია ვერ შეცვლის თავის მიმართულებას, თორე სხვანაირად ქვეყანა გაკოტრდება, მდიდარი ქვეყანა გაკოტრდება. Ურანი არის ყაზახეთის ექსპორტის ერთ-ერთი ძირითადი ნედლეული. Da, nu da gavicleba trom, Kazahetia arari birtuli kvegana, ik birtuli infrastruktura garda mopovebisa, da gasahebisa ararsebobs, tbosadgurebits, atomuri sadgurebits arari Kazahetchi. Da amitom ai am thvalsazrisits Kazaheti tavis trends ver shetsvlis. Anu absurdani romits archideba. Rusetma uzarmazari shetsdomebi shetsdoma daushva, mati geopolitikuri gatvlebi, rogorc qoveltvis absoluturat puchi aghmochta. Gulismobt გულისხმობთ იმას, რომ ეგო აი რო ვითომ პუტინი ხმნიდა აზიურ, რა ქვია, ევროაზიურ კავშირს და იმედი ქონდა აი ამ ევროაზიურ კავშირში მოკავშირეების და ვინ დარჩა მოკავშირეთი სომხეთი. Ფაქტიურად, არა, ისიც ახლა ფიქრობს როგორ გაიქცეს ამ კავშირიდან. იმიტომ რომ არც ერთმა შუა აზიის ქვეყანამ მას მხარი არ დაუჭირა, არც ერთმა, ვიმეორებ. Შეიძლება ლოზუნგების დონეზე კი რაღაცებს ამბობენ, მაგრამ რეალურად გარდა თურქმენული ნავთობისა რუსეთში აღარაფერი აღარ მიდის იქიდან. აზიური მხარდაჭერა ახსენეთ და კავშირი. Საბრძოლო მოქმედებების დაწყების შემდეგ რუსეთი სულ უფრო ცდილობდა შანხაის ფორმატისთვის, რომელიც აქამდე რაღაც ვიწრო რეგიონული ინტერესის იყო, ლოკალურ რეგიონული, ცდილობს რომ მას გლობალიზაცია შემატოს. აი იქ იგივე ირანის ჩართულობა, ინდოეთის ჩართულობა, ამ ყველაფრის ხაზგასმა და ისე წარმოჩენენ რომ ალბათ თუ არ ვცდები შექმნილიყო განწყობა რომ მაგერ არსებობს გარკული ალტერნატივა, არ ვიცი, ევროკავშირის იქნება თუ ჩრდილოატლანტიკური ალიანსისა, თუნდაც აი ამ ფრონტზე რა პერსპექტივა აქვს რუსეთს და ხო არ შეიძლება რომ ეს პლაცდარმი თუ პლატფორმა იგივე ჩინეთმა მოახერხოს და ასევე სათავისოდ გამოიყენოს ძელადი ამ პერიოდში? ჩინეთი რა საკვირველია ამას ეცდება, ეს რო გააკეთოს და მეტიც, აი ინდოეთ თქვენ გესმით რომ ინდოეთის ძირითადი გეოპოლიტიკური და პოლიტიკური მისწრაფება არის დაპირისპირება პაკისტანთან, არა? Ამიტომ აი ესეთი მოკავშირე, სუსტი მოკავშირე როგორც ინდოეთი ხლა საერთო ჯამში გროსომოდო არაფერს დიდს არ იძლევა. აი იქ ძირითადი ჯოკერი, ძირითადი მოთამაშე არის ჩინეთი და ჩინეთი გააკეთებს ყველაფერს რომ რუსეთი დასუსტდეს და რომ მისი ადგილი დაიკავოს. ოღონდ დასუსტდეს არა მყისიერად, არამედ ნელ-ნელა, ლატენტურად და ნელ-ნელა მოხდეს აი ესეთი რვაფეხასნაირი, აი ესეთი ეკონომიკური ექსპანსია რუსეთზე. ეს პოლიტიკა არ არის ახალია. ძალიან ახლა თუ მიაქცევთ ყურადღებას, ძალიან ცოტა ადამიანი რუსი ცხოვრობს სიბირში და ნუ რუსეთის მთლიანად ეს კი არ ვიძახი თავისი ხაკასეებით, აკუტებით და ასე შემდეგ რუსეთის მოქალაქეების დაახლოებით მხოლოდ 20 მილიონი ცხოვრობს და ასეთივე რაოდენობა ჩინელების ხდება, რომელსაც მოყავთ რუსი ცოლები, აჩენენ ბავშვებს, რომელსაც ფინანსური შესაძლებლობები აქვს ადგილობრივი რუსებისგან განსხვავებით. ხო, ნუ რაც თავარია, ღამე არ სვამენ არაქს და ცოლს არ წემენ და არ ართმევენ უკანასკნელ ფულს. პირიქით შემოაქვთ ოჯახი და ქვიან ოჯახებს. ეს არის მიზანმიმართული პოლიტიკა,
გრძელვადიანი პოლიტიკა კლიანაც ციმბირის გაჩინ გაჩინ გაჩინებულებისა ხო როგორ ვთქვა არ ვიცი ხო გაკვითლებისა ხო ან დიდი კერლის მიღმა ისა ვირტუალურად მოქცევის ხო და ნუ აი თუ პატრიოტია პუტინი და თავის ქვეყანაზე ფიქრობს ამას გაცილებით უფრო მეტი ყურადღება უნდა მიაქციოს ვიდრე ვთქვა უკრაინის დაპყრობას ეს ხო მისი პირადი უბრალოდ თავის დროზე წაგებული გაზის ომების საპასუხოდ გააკეთა მან. ეს ხო უბრალოდ ის ანგრიშწორება თავისი წარუმატებელი გაზის პოლიტიკისა ევროპის მიმართ. იცით რა, ის რაც თქვენ ახსენეთ, ძალიან დამაფიქრებელია და აი კიდე უფრო ამოუცნობს ხდის ზოგადად რუსული საშინაო თუ საგარეო პოლიტიკის სამიზნე ვექტორების გაურკვევლობას რა, იმიტომ რომ საკუთარი სახლის იმ ნაწილში, რომელიც რესურსებით არის უმნიშვნელოვანი და რასაც ეყრდნობი, ხო? სადაც სოციალურ მდგომარეობასაც კი არ აუმჯობესებ იმის ფონზე, რომ იქიდან მოგაქვს რესურსები და იმის გაყიდვით ხეირობ, იმაზეც კი არ ზრუნავ, რომ ადგილობრივების წუხილი როგორღაც დააბალანსო ისე, რომ მათაც შეუქმნა მეტი ფინანსური თუ ბიზნეს მოქმედების საშუალება, რაზეც წუწუნებენ ჩამოსულ ჩინელებზე, ხო? და შენ ამ დროს აქეთ იყურები და სამხედრო ავანტიურას. ეხლა ამაზე შენაგნაერად გიპასუხებთ, ეხლა თანამედროვე რუსული სახელმწიფო, რომელიც ფაქტიურად მენტალურად მას შემდეგ არ შეცვლილა, შექმნა პეტრე პირველმა. არ ვიცი, დაუძახეთ, ეს ქართველი იყო, არ ვიცი, იყო თავისი მამიშვილი, არ იყო, ამას არ აღნიშნო, მაგრამ პეტრე პირველმა. რომელიც ორ დოქტრინას ეფუძნება. პირველი, მას აბსოლუტურად არ აინტერესებს ადამიანების ბედი, და მას აინტერესებს სახელმწიფოს ბედი, ჯერჟავა, როგორც არაგასუდას, არამედ ჯერჟავა, როგორც ბედი, და მეორე, ეს არის ექსპანსიონისტური პოლიტიკა, დაპყრობა და გამაგრება ახალ მიწებზე. აი ეს არის რუსულ მენტალიტეტში მთლიანად გამჯდარი პოლიტიკა, რომლებიც ყველაზე დიდ კატასტროფად 21 საუკუნის, არა მეორე მსოფლიო ომს, არა ჰიროსიმასა და ნაგასაკში ატომური ბომბის აფეთქებას, არამედ საბჭოთა კავშირის დაშლას გარიხილავენ. ამიტომ არ არსებობს ჩემის აზრით, ვთქვათ, დემოკრატი რუსი და ვთქვათ ავტოკრატი რუსი. მათ ყველას მენტალიტეტში, თუ ის ნამდვილი რუსია და არა ებრაელი და არა დისიდენტი, რომელიც გაქცეულია უკვე დიდი ხანია რუსეთიდან სხვადასხვაშორის ნავალნის ჩათვლით, მათი აზროვნება მიმართული არის სახელმწიფოს გაძლიერებაზე სხვა ხალხების ხარჯზე და აბსოლუტურად არაინტერესებს თუნდაც თავისი მოქალაქეების ბედი. ეს ჩანს თუნდაც იქიდან, როგორ აწარმოებს ომს ბატონი პუტინი, არა? პატარა ბავშვები 18-19 წლის, რომელიც არის ქვეყნის მომავალი და რომელმაც მომავალი რუსეთი უნდა შეეყავს, მიყავს ჯარში და ისინი, ნუ, ტარაკანებივით იღუპებიან. იქ თავის ერთს ყველაზე დიდი გენოციდი ბატონმა პუტინმა შეუქმნა. ამ სამწუხარო რეალობაში ვართ და ასეთი სამეზობლო პოლიტიკის გარემოში და დაუბრუნდები, რომ მოვასროთ დარჩენილ 7 წუთში რაღაც გარკვეული საკითხები და აზიიდან ნელ-ნელა ჩვენი გავლით ევროპისკენ გავიხედოთ და კითხოს შემდეგ ჭრილში დავსვამ და თქვენ განავრცეთ. ჩინეთი კარგი გასაგებია, თქვენი პასუხი მოვისმინეთ. მაგრამ აზიის ის პოსტსაბჭოური სახელმწიფოები, რომლებსაც დიდი ნაწილი საკუთარი რესურსების გასაღებისა, ასე ვთქვათ, გადალაგებული აქვს და ხაზები მონიშნული აქვს, ამოქმედებული აქვს, რამდენად შეგვიძლია ჩვენ აი ის რაზეც საბრძოლო მოქმედებების დაწყების შემდეგ ძალიან ხმამაღალი იყო საუბარი, რომ აი მათი სატრანზიტო ხაზები თუნდაც ახალი ან ძველის ახალ ვარიაციაში იყოს ისეთი, რომ ჩვენ მოვახდინოთ მაქსიმალური სინქრონიზაცია და საქართველოს გავლით აღმოჩნდეს ევროპაში.
მე და თქვენ მოახერხებთ ამას, რამდენად მოახერხებთ ჩვენი პოლიტიკოსები, მე ეს არ ვიცი. ეხლა სხვანაირად გიპასუხებთ ამ კითხვაზე. 1867 წელს ერთ-ერთ ინტერვიუში, რომელიც სხვათაშორის პეტერბურგის გერმანულ ენოვან გაზეთს მისცა, ოტო ფონ ბისმარკმა თქვა, რომ ნუ ცნობილი სიტყვებია, მაგრამ არ არის გაანალიზებული, რომ პოლიტიკა გახლავთ შესაძლებლის ხელოვნება. ეხლა მინდა ვინაიდან ბევრია იძახის ამას, მაგრამ აზრ ყურადღებას არ აქცევს ამ გამონაცოს, მინდა ორ გარემოებას აქ გაუსვა ხაზი. პირველი, რომ ეს არის ხელოვნება. ანუ ადამიანი, რომელიც აწარმოებს ამ პოლიტიკას, უნდა ქონდეს რამდენიმე თვისება. Da, și adarete sfisebebe, ჩვენ politicos. Pirveli, masunda kondes fantazia. Meori, masunda kondes chua. Mesame, masunda kondes helovnebistvis, autsilebeli, menageruli, tvisebebi, da, masunda kondes gambedaoba. Ai es politicosistvis, tavare esa, da, meori, romesari, șesazleblis helovneba. Anu politica, șesazleblobebi, da, gamom dinare, trisierat. Ძალიან ელასტიურად უნდა იცვლებოდეს. ჩვენ კი, ჩვენ პოლიტიკურ არეში დაწყებული, ნუ სუნცირე სამი წელია გვესმის ერთი და იგივე სიტყვები. ოპოზიცია არის, რა ვიცი, ქაჯები არიან, ისინი როიყვნენ ხელისუფლებაში დიდი ხანიან, ჩვენ ომში ვიქნებოდი ჩართულები. Egeni, samitlis moținardegi, mochișpevi, mate oponentebi, samitlis gamalobași, verseti termini garda rusul iustebi sa vermoigunas. Ai erti da igive spusa, nicam de varmisul lui Radios Vtișau. Ai am vitarebași, rogori aris realuri politica, როგორ შეიძლება იყოს გამოყენებული ეს შესაძლებლობები, რომელზეც ჩვენ ახლა ვისაუბრეთ, მე ძალიან დიდ კითხვის ნიშნის ქვეშ ვაყენებ. Ჯერ კიდევ მერომ ბამბარდაშვილის როცა გარდაეცვალა, მაშინ მის ნეკროლოგში დავწერ, რომ საქართველო არის გამოუყენებელ შესაძლებლობათა ქვეყანა. Არო ძალიან ბევრი მოცემულობა გვაქვს და ამას ვერ ვიყენებ. ერთ-ერთმა ჩვენმა მეგობარმა თქვა, რომ ეს გასაგებია სულ სხვა კონტექსტში. Კარგი რაღაცა თქვა, რომ ამბიციები დიდი გვაქვს და შესაძლებლობები პატარა. Da, sanam, ai am sindrom, sargadala haven, ceni politicosebi, da, tavis interesebi, da, nargadavlen, hvehris interesebse, da, ardaic, rebe, martla, șesazleblis, maximal urat, gamukenebes, ceni hoveltvis, davčebit, ertiani, didi, zlieri, soplio politici, sanagvese. Vinaidan, მიუხედავად იმისა, რომ ამერიკელები და ჩინელები ერთმანეს ეკიშპებიან, ევროკავშირსა და ჩინას და ინდოეთს შორის არის წინააღმდეგობა, თანამედროვე მსოფლიო გეოპოლიტიკური სივრცე არის ისეთი, რომ ის წონასწორობის გარეშე ვერ იარსებებს. Და ყველა ამ აქტორს, დიდ აქტორს აქვს თავისი როლი. თქვენ ნახეთ პირველი კრიზისი, რომელიც რუსეთში საომარი მოქმედების დაწყების შემდეგ დაიწყო, არა? Კრიზისი შეიქმნა, ენერგეტიკული კრიზისი შეიქმნა, მაგრამ აი ეს ორმო მყისიერად აივსო. Მყისიერად აივსო, გადაწყობილი იქნა ამერიკულ ევროპული პოლიტიკა ისე, რომ ეხლა მათ თავისუფლად შეუძლიათ არსებობა გინდ ენერგეტიკულად, გინდ პოლიტიკურად, გინდ მარცვლეულობის თვალსაზრისით რუსეთის გარეშე. Და ვერაფერს ვერ დააკლებენ, იმიტომ რომ ისინი შესაძლებლობებს იყენებენ. Ისევე როგორც ხოდა, ჩვენ ამ შესაძლებლობებს არ ვიყენებთ. Ამაზე ბევრი რაღაცა მეტყველეს, თუნდაც ეს პოლიტიკა რუსეთის მიმართ, თუნდაც ამ გემების შემოსვლა, ფრენების აღდგენა და ასე შემდეგ. Კი, ყველაფერი დასაშვებია, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი ზომა და თავისი ადგილი ამ პოლიტიკაში და ის ერთიანი კონგლომერატის რაღაც ნაწილს უნდა ქმნიდეს. Შენ ვერ დაჯდები სკამზე, რომელსაც სამი გრძელი ფეხი აქვს და ერთი მოკლე. Da, მიწრულს ასეთ კითხვას დაგისვამთ. Თქვენ მესმის როგორ ვრცელი კუთხითაც შეხედეთ ამ საკითხს და
ხო, მნიშვნელოვანი თემატიკა და შესაძლებლობების გამოყენება არის უმნიშვნელოვანესი შეგრძნებადობა პოლიტიკოსებისთვის არის ყველაზე ღირებული უნარი ალბათ რომელზეც მე აიგება ქმედებათა მთელი წყება სანამ ამხრივ ჩვენ გვექნება მაღალი შედეგები რამდენად არის იმის შანსი რომ ჩვენ რაღაც სატრანზიტო მიმართულებაზე ავაგეთ მაინც ჩვენი დიალოგი და აი ეს საერთაშორისო სატრანზიტო ფერხულში ასე ვთქვათ საქართველოს სრულფასოვანი ჩართვა ანუ მეტი ხაზი რო გავიდეს ჩვენთან ამას რამდენად შეიძლება შეუწყოს ხელი მაგალითად ახლა აი ამ რთულ მდგომარეობაში გარკვეულწილად ყოფი ევროპის უფრო მეტად გააქტიურება ანუ ინტერესის და ინიციატივის მისგან წამოსვლა პირობითად კი არის ამის შესაძლებლობა ძალიან დიდი შესაძლებლობა არსებობს და აქ ჩინეთის ხელშეშ არაფერ შუაში არ არის მაგრამ ამისთვის აუცილებელია რომ დალაგეს ურთიერთობა ირანსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ეს არის შესაძლებელი პოზიციონ ირანთან ასევე ცდილობს ჩინეთიც რომ იგივე გასასვლელადაც გამოიყენოს და რომ მაგრამ ნუ მე ირანს კარგად ვიცნობ და ირანის ეკონომიკურ ტრენდებსაც ძალიან კარგად ვიცნობ ბევრი სტატიაც მაქვს ამაზე დაწერილი საერთაშორისო ჟურნალებში ირანის მისწრაფება არის მაინც ევროპისკენ თქვათ ემიგრაციაში თუ მირბიან ევროპაში და რა ჩინეთში ირანელები ეს ერთი და მეორე აი კლიანად თუ ირანის რესურსებს გამოიყენებს შეუძლია ამერიკას და ევროპას ორ მიზანს მიაღწიოს ერთდროულად სინქრონულად სინერგიულად პირველი მოახდინოს მკვეთრი დემოკრატიული ცვლილებები ქვეყნის შიგნით და გადალახოს აი ეს ეს საშინელი სტრუქტურა რევოლუციის გუშაქთა სტრუქტურა რომელიც სულ 2 მილიონი არის და მთელ 100 მილიონი ანერს ერიყავთ ძებლათა ყვანილი და მეორე აბსოლუტურად დაიგმაყოფილონ თავისი ენერგო საჭიროება ვინაიდან თავისი გაზის რესურსების ხრივ ირანი მეორე ქვეყანაა მსოფლიოში ნავთობის რესურსების ხრივ მესამე ქვეყანაა მსოფლიოში ძალიან დიდი ქვეყანაა ამ თვალსაზრისით ირანი და ყველაფერი ობამას დროს, ბუშის დროს მიდიოდა სწორი მიმართულებით და უცებ ტრამპმა, რომელიც აბსოლუტურად ვერ ეკვებოდა საგარეო პოლიტიკაში, რომელსაც ძალიან გავლენიანი ებრაელი სიძე ყავდა კუშტერი, გადააწყო მთელი პოლიტიკა სიძის კარნახით, რომელიც, ნუ, გასაგებია, ეროვნული ინტერესით უფრო ისრაელის ეროვნულ ინტერესებს იცავდა ირანი კი ისრაელისთვის მთავარი მოწინააღმდეგეა და პირიქით. და თუ გამოვა ის რაზეც თქვენ ისაუბრეთ საერთო ენის გამონახვა ამერიკის დასავლეთის ირანთან და ენერგო რესურსებით ჩვენი გავლით გასვლა იქ რამხელა ენერგეტიკული და ეკონომიკური სარგებელია და გეოპოლიტიკურადაც მოგებაში გავა დასავლეთი იმ კუთხით რომ ერთბაშად დაიჭეს იმ კურდღელსაც რომ რუსეთისა და ირანის პარტნიორობა მინიმუმამდე დავა და არ იქნება ისეთი როგორცაც ცდილობს რომ ხელი შეუწყოს რუსეთმა და ჩინეთზე დამოკიდებულებაც ნაკლები იქნება. ირანის და რუსეთის პარტნიორობა არის ძალიან ისეთი რა მხოლოდ აი ესეთი ზედაპირული იმიტომ რომ ირანი დღემდე არ აძლევს რუსეთს შესაძლებლობას რომ გაიყვანოს ნავთობსადენი თავის ტერიტორიაზე. ეს ერთი და მეორე გაწმილებულია რუსეთის წვილით რუსები შეპირდნენ რომ იცემდნენ ურანის მაღალი გამდიდრების ცენტრიფუგულ ტექნოლოგიას და არ მიცეს. საბოლოო ჯამში და ნუ ირანი ახლა აღმოსავლური ქვეყანაა ცბიერი პოლიტიკოსები ყავს ძალიან გამოცდილი პოლიტიკოსები ყავს ისინი თითქოს ყურადღებას არ აქცევენ ამას მაგრამ არაფერს არ ივიწყებენ გასაგებია დიდი მადლობა იმისთვის რომ გამონახეთ რო აი ესეთ საინტერესო საუბარი შემოგთავაზეთ საუბარი რომელიც მნიშვნელოვანია დაფიქრებისთვის და შესაძლებლობების გამოყენება ყველაზე უმნიშვნელოვანესი ასპექტია იმისთვის რომ ამ რთულ ვითარებაში ჩვენ მოვიპოვოთ ის განსაკუთრებული ადგილი რომელიც დაგვეხმარება სწორად განვითარებაში. მადლობთ მოწვევისთვის კიდევ ერთხელ. უმნიშვნელოვანესი მადლობა. ჩვენ სტუმართან ბატონ ალექსანდრე თვალჭირლიძესთან დიალოგი აითვირთება რადიო ემდის Facebook გვერდზე. ახლა გახლავთ 14 საათი 50 წუთი, ზუსტად 10 წუთში მორიგი საინფორმაციო გამოშვება გელოდება წინ. მე კი დაგემშვიდობებით და დროებით.